Mississippi штатში სარკინი გზო კატასტროფის შედეგად 4 ადამიანი დაიღუპა, ათობით მგზავრი კი დაშავდა. ინციდენტი ქალაქ ბილოკში მოხდა, სადაც სატვირთო შემადგენლობა ავტობუსს დაეჯახა. დაჯახების შემდეგ მატარებელმა კიდევ 100 მეტრი გაიარა. ცნობილი გახდა, რომ შეჯახებისას მატარებლის სიჩქარე მაღალი არ იყო. წინააღმდეგ შემთხვევაში დაღუპულთა რაოდენობა სავარაუდოდ გაცილებით მეტი იქნებოდა. Ადგილობრივი პოლიციის წარმომადგენელმა საგანგებო ბრიფინგზე განმარტა, რომ ავტობუსი, რომელიც ტეხასიდან მიემართებოდა, ამ დრომდე დაუდგენელი მიზეზით ლიანდაგზე შეფერხდა. ავტობუსში 50-მდე ადამიანი, მეტწილად პენსიონერი იმყოფებოდა. ერთ-ერთი თვითმხილველის განცხადებით, ავარიის მომენტში ავტობუსის მგზავრები სალონიდან თავის დახცევას ცდილობდნენ. Ხენის ბაიერნმა უეფას ჩემპიონთა ლიგის საპასუხო მერვედფინალურ მატჩში ლონდონის არსენალი გაანადგურა. შეხვედრა ლონდონში ემირატების სტადიონზე გაიმართა და სტუმართა გამარჯვებით 5-1 დასრულდა. ამ გუნდების პირველ მატჩიც მიუნხენში ზუსტად ასეთივე ანგარიში დაფიქსირდა. ჩემპიონთა ლიგის მეოთხე ფინალში გერმანული გუნდი გავიდა. საპასუხო მატჩის მეოცე წუთზე მასპინძელთა თავდამსხმელმა თეო უოლკოტმა პირველი ბურთი გაიტანა. შესვენებამდე მეტი გოლი აღარ გასულა. მეორე ტაიმი კი არსენალისთვის კატასტროფულად წარიმართა. ბაიერნის ფეხბურთელებმა მასპინძლებს 5 ბურთი გაუტანეს. არტურო ვიდალმა დუბლი შეასრულა. თითო ბურთი ლევანდოვსკიმ, არიენ რობენმა და დუგლას კოსტამ გაიტანეს. Arsenal's ჩემპიონთა ლიგა არასოდეს მოუგია, თუმცა ბოლო 14 წლის განმავლობაში ლონდონური კლუბი ლიგის მუდმივი მონაწილეა და ჯგუფურ ეტაპზე მუდმივად წარმატებას აღწევდა. ვარაუდობენ, რომ მიმდინარე სეზონი ბოლო აღმოჩნდება გუნდის ფრანგი მთავარი მწვრთნელის, არსენ ვენგერისთვის. ვენგერის საკითხი, რომელიც ამ პოსტს 22 წელია იკავებს, სეზონის ბოლოს გადაწყდება. სათამაშო დღის მეორე შეხვედრაში მადრიდის რეალმა ნაპოლის მისავე მოედანზე 3-1 ზლია და ბაიერნის მსგავსად მეოთხე ფინალში გავიდა. დიდი ბრიტანეთის ლორდთა პალატამ მთავრობას ახალი მოთხოვნა წაუყენა. პალატის წევრები ხელისუფლებისგან ევროკავშირიდან გასვლის საბოლოო დოკუმენტის მათთან შეთანხმებას მოითხოვენ. ეგრეთ წოდებული ბრექსიტის კანონპროექტს თემთა პალატა მხარი უკვე დაუჭირა. დიდი ბრიტანეთის ლორდთა პალატის 366-მა წევრმა კი განხილვისას კანონპროექტში ჩასწორება შეიტანა, რომლის თანახმადაც პარლამენტმა ევროკავშირთან შეთანხმების საბოლოო ვარიანტიც უნდა მოიწონოს. წინააღმდეგ შემთხვევაში გასვლის პროცესი ვერ დაიწყება. ანალიტიკოსები აღნიშნავენ, რომ ბოლო ერთი კვირის განმავლობაში ეს პრემიერ ტერეზა მეის უკვე მეორე დამარცხებაა. მეი ლორდთა პალატას კანონპროექტის ჩასწორებების გარეშე მიღებისკენ მოუწოდებდა. კანონპროექტის წინაგანხილვისას 2 მარტს ლორდთა პალატამ სხვა ჩასწორება შეიტანა, რომლის თანახმადაც ევროკავშირიდან გასვლის მერეც ევროკავშირის მოქალაქეებს დიდ ბრიტანეთში ცხოვრების და მუშაობის უფლება უნდა შეუნარჩუნდათ. აქამდე ტერეზა მეი პირობას დებდა, რომ ევროკავშირიდან გასვლის პროცედურას მარტის ბოლომდე ააბოქმედებდა, თუმცა ლორდთა პალატის მიერ მიღებული გადაწყვეტილებების გამო პროცესი სავარაუდოდ გაჭიანურდება. ახლა კანონპროექტი განსახილველად ისევ თემთა პალატას უბრუნდება. საფრანგეთში ბრაკონიერებმა ზოოპარკში მცხოვრები მარტორქა მოკლეს. სავარაუდოდ ევროპაში ეს ამ ტიპის პირველი შემთხვევაა. ვინსი 4 წლის თეთრი მარტორქა იყო. პარიზის სიახლოვეს ტუარის ზოოპარკის თანამშრომლებმა ის ვოლიერში მოკლული იპოვეს. პოლიციაში ადასტურებენ, რომ მას რქა ბენზოხერხით ჰქონდა მოჭრილი.
აფრიკული მარტორქის შავი რქა ბაზარზე ძვირად ფასობს. გარემოს დამცველთა ინფორმაციით, ყოველთვიურად ბრაკონიერთა ხელით ველურ ბუნებაში მცხოვრები 100-მდე მარტორქა იღუპება. ახლა კი ბრაკონიერებმა თავის მსხვერპლად ევროპულ ზოოპარკში მცხოვრები მარტორქა აირჩიეს. Полиции информацијат борот мокмедеб мазоо парши гамит шијахцијас да винц тавши самджер эсролес. Марторки срка рамдени ме килограмм сицонис, шау базарзаги килограмми самоцијатаси долари хирс. Туари зоо парши киде вори марторка гаут, оздачуд метислис Грейси да хутитлис Бруно. Сапрангет ма спило злит дар кебит вачроба шарша накцала. Невади штатис сасамартло учеоло сакмес ганихилавс. Мамакас ромелмац манекенс тавши чакучи чаартха брали мкулелобис мстелобиствис сауганес. Сасамартлос цинаше 30 წლის შეინ ალენ შინდლერი царстка. Ис ლასვეგასის ერთ-ერთ ქუჩაზე ღამით დააკავეს. Ამ ქუჩაზე ადრე ორი უსახლკარო სწორედ მძიმე საგნის დარტყმით მოკლეს. Полиция მოსახლკაროებზე თავდამსხმელის მოსაძებნად უჩვეულო ხერხს მიმართა და ბოროტმოქმედის გამოსაჭირად მანეკენი გამოიყენა. Ამ ხერხმა გაჭრა. Сатолхало видеокамерам დააფიქსირა თუ როგორ მიდის შინდლერის საბა გადაფარებულ მანეკენთან. პოლიეთილენის პარკიდან ჩაკუჩს იღებს და თოჯინას თავში რამდენჯერმე უთხამს. თავად დაკავებული ბრალს არ ახიარებს და ამტკიცებს, რომ მან წინას არ იცოდა, რომ ჩაკუჩს არა ადამიანს, არამედ მანეკენს უთხამდა. სასამართლოში საზოგადოებრივმა დამცველმა განაცხადა, რომ პროკურატურის ბრალდება იურიდიული ნონსენსია, რადგან მანეკენის მოკვლა შეუძლებელია. საქმე იურისტთა შორის მწვავე დებატები გამოიწვია, თუმცა ვარაუდობენ, რომ ნევადის შტატის კანონმდებლობის გათვალისწინებით სასამართლო ბრალდების პოზიციას გაიზიარებს. Штатის უმაღლესმა სასამართლომ მსგავსი ტიპის საქმეებზე ორჯერ 1976 და 1999 წლებში დაცვის მხარის არგუმენტები უარყო. ადვოკატები მაშინ ამტკიცებდნენ, რომ თუკი დანაშაულის ჩადენა შეუძლებელია, მაშინ დანაშაულის ჩადენის მცდელობას შეუძლებლად ითვლება. სამართალმცოდნეები განმარტავენ, რომ ამერიკის შტატების უმრავლესობა დანაშაულის ჩადენის განზრახვას მნიშვნელოვან არგუმენტად მიიჩნევს. იმის მიუხედავად, რომ მანეკენის მოკვლა შეუძლებელია, იურისტთა უმეტესობა თვლის, რომ ბრალდებულს სწორედ ადამიანის მოკვლა ჰქონდა განზრახული. სასამართლოზე პროკურორმა განაცხადა, რომ შეინ ალენ შინდლერი საზოგადოებისთვის სერიოზულ საფრთხეს წარმოადგენს. გამოძიება ვარაუდობს, რომ სწორედ ის არის ორი უსახლკარო ადამიანის მკვლელი. ესპანეთის პოლიციამ სკანდალური ბანკეტის ერთ-ერთი მონაწილე დააკავა. ის სასამართლოს წინაშე წარსდგება. საქმე რესტორნიდან მასობრივ გაპარვას ეხება. ბანკეტის მონაწილეებმა გადაწყვიტეს ვახშმის საფასური არ გადაეხადათ და მასობრივი გაქცევა მოაწყეს. ინციდენტი წინაკვირაში ესპანეთის ჩრდილოეთში, ქალაქ პომპერადაში მოხდა. სასტუმრო კარმენის რესტორანში ბავშვის ნათლობასთან დაკავშირებით ბანკეტი შეუკვეთეს. სუფრა 100 ადამიანზე გაიშალა. ბანკეტის მონაწილეები ეთნიკური რუმინელები იყვნენ. რესტორნის მეპატრონემ მოგვიანებით განაცხადა, რომ სტუმრები კარგად ერთობოდნენ, სეკავდნენ, შემდეგ კი მოულოდნელად ყველა ერთდროულად ერთ სუჩში გაქრა. რესტორნის მეპატრონი ამბობს, რომ მსგავსი რამ მას აქამდე არასოდეს გადახდენია და სტუმრების გაქცევით 2000 ევრო იზარალა. მოგვიანებით გამჟღავნდა, რომ ანალოგიური შემთხვევა მცირე ხნით ადრე ერთ-ერთ სხვა ესპანურ რესტორანშიც მოხდა. მაშინ რესტორანში ქორწილში მყოფი სტუმრები გაიპარნენ. მაშინ 200-მა გაპარულმა სტუმარმა რესტორანი 12000 ევროთი აზარალა. პოლიციაში თვლიან, რომ ეს ორი შემთხვევა ერთმანეთთან არის დაკავშირებული. ადგილობრივი მედიის ინფორმაციით დაკავებული სტუმარი ბავშვის ნათლიაა.
ყოფილ საფეხბურთო მწვრთნელს ბარი ბენელს ბავშვებზე სექსუალური ძალადობის 8 ეპიზოდში ბრალი წაუგანეს. ბარი ბენელი ადრე უკვე იყო გასამართლებული პედოფილიისთვის. 63 წლის მწვრთნელს ბრალდება 80-იან წლებში ორ არასრულწლოვან ფეხბურთელთან კავშირის გამო წაუგანეს. Barry Benelli atasxras 80-90-იან წლებში ქრიო ალექსანდრას ჭაბუკთა გუნდის მწვრთნელი იყო. Benelli Stoke City-სა და Manchester City-შიც მუშაობდა. არასრულწლოვანების წინააღმდეგ ჩადენილი სექსუალური ხასიათის ძალადობის ბრალდებით ის სხვადასხვა დროს სამჯერ იყო გასამართლებული, ამათგან ორჯერ დიდ ბრიტანეთში, ერთხელ შეერთებულ შტატებში. 1998 წელს ბენელს 9 წლიანი პატიმრობა მიუსაჯეს 6 არასრულწლოვანის წინააღმდეგ ჩადენილი დანაშაულისთვის. 2015 წელს ის 12 თვით დააპატიმრეს 12 წლის ბავშვის წინააღმდეგ გარყვნილი ქმედებების გამო. სასამართლოს მიერ ბარი ბენელს საფეხბურთო საქმიანობა სამუდამოდ აქვს აკრძალული. შარშან ნოემბერში რამდენიმე ყოფილმა ფეხბურთელმა ბრიტანულ ბავშვთა ფეხბურთში პედოფილიის ფართოდ გავრცელებულ ფაქტებზე ილაპარაკა. ყოფილი ფეხბურთელების განცხადება ბრიტანეთში ყველაზე მასშტაბური სკანდალის გამომწვევი მიზეზი გახდა. შარშან 16 ნოემბერს ბერის და შეფილდ იუნაიტედის ყოფილმა ფეხბურთელმა 43 წლის ენდი გუდვარდმა აღიარა, რომ ბავშვობაში გუნდში მწვრთნელის მხრიდან მუდმივ სექსუალურ ძალადობას განიცდიდა. გუდვარდმა აღიარა, რომ მწვრთნელი მას 4 წლის განმავლობაში აუპატიურებდა. ამის შემდეგ ანალოგიური განცხადებები რამდენიმე სხვა ფეხბურთელმაც გააკეთა. 44 წლის სტივ უოლტერსმა აღიარა, რომ ქრიო ალექსანდრას ბავშვთა გუნდში თამაშისას ბარი ბენელი მასზე გამუდმებით ძალადობდა. მსგავსი განცხადება გააკეთა მანჩესტერ სიტის ყოფილმა ფეხბურთელმა დევიდ ვაიტმაც. ამ დროისთვის ყოფილი ფეხბურთელების განცხადებების საფუძველზე სკოტლანდ იარდი გამოძიებას 4 საგრაფოში ატარებს. შეიარაღებული ადამიანები, რომლებიც ექიმებად იყვნენ გადაცმულები ქაბულში სამხედრო ჰოსპიტალს დაესხნენ თავს. განცხადებას ავღანეთის თავდაცვის სამინისტრო ავრცელებს. თავდასხმაზე პასუხისმგებლობა დაჯგუფება ისლამურმა სახელმწიფომ აიღო. სამხედრო ჰოსპიტალის თანამშრომელმა სარდარ დაუდმა BBC-სთან ინტერვიუში დაადასტურა, რომ შენობის მთავარ შესასვლელთან აფეთქების ხმა გაისმა, რის მერე ცროლა დაიწყო. წინასწარი მონაცემებით არიან დაღუპულებიც, თუმცა მათი რიცხვი უცნობია. ჰოსპიტალი ქაბულში შეერთებული შტატების საელჩოს სიახლოვეს არის განთავსებული და ის 400 პაციენტზეა გათვლილი. მომხდარის გამო განცხადება გააკეთა ავღანეთის პრეზიდენტმა აშრაფ განიმაც. მან თავდასხმას ყველანაირი ადამიანური ფასეულობების უგულველყოფა უწოდა. ნებისმიერი რელიგიის წარმომადგენლებისთვის საავადმყოფო ხელშეუხებელი ადგილია. საავადმყოფოზე თავდასხმა მთელ ავღანეთზე თავდასხმა. ამ ადამიანებს არანაირი ადამიანური ღირებულებები არ გააჩნიათ. ცნობილი გახდა, რომ სამხედრო ჰოსპიტალის ტერიტორიაზე ავტომატებით და ხელყუმბარებით შეიარაღებული პირები შეიჭრნენ. მათ შენობის მესამე და მეოთხე სართულებზე დაიკავეს პოზიციები. ავღანეთის თავდაცვის სამინისტროს წარმომადგენლის თქმით, დაუდგენელი რაოდენობის თავდამსხმელი კვლავ შენობაში რჩება. ჯანდაცვის სამინისტროს წარმომადგენელთა განცხადებით კი თავდასხმის შედეგად არანაკლებ 54 ადამიანი დაიჭრა. დიდი ბრიტანეთის ლორდთა პალატამ თავრობას ახალი მოთხოვნა წაუყენა. პალატის წევრები ხელისუფლებისგან ევროკავშირიდან გასვლის საბოლოო დოკუმენტის მათთან შეთანხმებას მოითხოვენ. ეგრეთ წოდებული ბრექსიტის კანონპროექტს თემთა პალატა მხარი უკვე დაუჭირა. დიდი ბრიტანეთის ლორდთა პალატის 366-მა წევრმა კი განხილვისას კანონპროექტში ჩასწორება შეიტანა, რომლის თანახმადას პარლამენტმა ევროკავშირთან შეთანხმების საბოლოო ვარიანტიც უნდა მოიწონოს. წინააღმდეგ შემთხვევაში გასვლის პროცესი ვერ დაიწყება. ანალიტიკოსები აღნიშნავენ, რომ ბოლო ერთი კვირის განმავლობაში ეს პრემიერ ტერეზა მეის უკვე მეორე დამარცხებაა. მეი ლორდთა პალატას კანონპროექტის ჩასწორებების გარეშე მიღებისკენ მოუწოდებდა.
კანონ პროექტის წინაგანხილვისას 2 მარტს ლორდთა პალატამ სხვა ჩასწორება შეიტანა, რომლის თანახმადას ევროკავშირიდან გასვლის ბერეს ევროკავშირის მოქალაქეებს დიდ ბრიტანეთში ცხოვრების და მუშაობის უფლება უნდა შეუნარჩუნდათ. აქამდე ტერეზა მეი პირობას დებდა, რომ ევროკავშირიდან გასვლის პროცედურას მარტის ბოლომდე ააბოქმედებდა, თუმცა ლორდთა პალატის მიერ მიღებული გადაწყვეტილებების გამო პროცესი სავარაუდოდ გაჭიანურდება. ახლა კანონპროექტი განსახილულად ისევ თემთა პალატას უბრუნდება. საფრანგეთში ბრაკონიერებმა ზოოპარკში მცხოვრები მარტოდ გამოკლეს. სავარაუდოდ ევროპაში ეს ამ ტიპის პირველი შემთხვევაა. ვინსი 4 წლის თეთრი მარტორქა იყო. პარიზის სიახლოვეს ტუარის ზოოპარკის თანამშრომლებმა ის ვოლიერში მოკლული იპოვეს. პოლიციაში ადასტურებენ, რომ მას რქა ბენზოხერხით ჰქონდა მოჭრილი. აფრიკული მარტორქის შავი რქა ბაზარზე ძვირად ფასობს. გარემოს დამცველთა ინფორმაციით, ყოველთვიურად ბრაკონიერთა ხელით ველურ ბუნებაში მცხოვრები 100-მდე მარტორქა იღუპება. ახლა კი ბრაკონიერებმა თავის მსხვერპლად ევროპულ ზოოპარკში მცხოვრები მარტორქა აირჩიეს. პოლიციის ინფორმაციით, ბოროტმოქმედებმა ზოოპარკში ღამით შეაღწიეს და ვინც თავში სამჯერ ესროლეს. მარტორქის რქა რამდენიმე კილოგრამს იწონის. შავ ბაზარზე კი კილოგრამი 60,000 დოლარი ღირს. ტუარის ზოოპარკში კიდევ ორი მარტორქა ყავთ: 37 წლის გრეისი და 5 წლის ბრუნო. საფრანგეთმა სპილოს ზვით და რქებით ვაჭრობა შარშანა გაწალა. ნევადის შტატის სასამართლო უჩვეულო საქმეს განიხილავს. მამაკაც, რომელმაც მანეკენს თავში ჩაკუჭი ჩაარტყა, ბრალი მკვლელობის მცდელობისთვის წაუყენეს. სასამართლოს წინაშე 30 წლის შეინ ალენ შინდლერი წარსდგა. ის ლას-ვეგასის ერთ-ერთ ქუჩაზე ღამით დააკავეს. ამ ქუჩაზე ადრე ორი უსახლკარო სწორედ მძიმე საგნის დარტყმით მოკლეს. პოლიცია მოსახლკაროებზე თავდამსხმელის მოსაზრებნად უჩვეულო ხერხს მიმართა და ბოროტმოქმედის გამოსაჭირად მანეკენი გამოიყენა. ამ ხერხმა გაჭრა. სათვალთვალო ვიდეო კამერამ დააფიქსირა, თუ როგორ მიდის შინდლერის საბა გადაფარებულ მანეკენთან. პოლიეთილენის პარკიდან ჩაქუჩს იღებს და თოჯინას თავში რამდენჯერმე უთხამს. თავად დაკავებული ბრალს არ ახიარებს და ამტკიცებს, რომ მან წინასწარ იცოდა, რომ ჩაქუჩს არა ადამიანს, არამედ მანეკენს უთხამდა. სასამართლოში საზოგადოებრივმა დამცველმა განაცხადა, რომ პროკურატურის ბრალდება იურიდიული ნონსენსია, რადგან მანეკენის მოკვლა შეუძლებელია. საქმემ იურისტთა შორის მწვავე დებატები გამოიწვია, თუმცა ვარაუდობენ, რომ ნევადის შტატის კანონმდებლობის გათვალისწინებით სასამართლო ბრალდების პოზიციას გაისიარებს. შტატის უმაღლესმა სასამართლომ მსგავსი ტიპის საქმეებზე ორჯერ, 1976 და 1999 წლებში დაცვის მხარის არგუმენტები უარყო. ადვოკატები მაშინ ამტკიცებდნენ, რომ თუკი დანაშაულის ჩადენა შეუძლებელია, მაშინ დანაშაულის ჩადენის მცდელობას შეუძლებლად ითვლება. სამართალ მცოდნეები განმარტავენ, რომ ამერიკის შტატების უმრავლესობა დანაშაულის ჩადენის განზრახვას მნიშვნელოვან არგუმენტად მიიჩნევს. იმის მიუხედავად, რომ მანეკენის მოკვლა შეუძლებელია, იურისტთა უმეტესობა თვლის, რომ ბრალდებულს სწორედ ადამიანის მოკვლა ჰქონდა განზრახული. სასამართლოზე პროკურორმა განაცხადა, რომ შეინ ალენ შინდლერი საზოგადოებისთვის სერიოზულ საფრთხეს წარმოადგენს. გამოძიება ვარაუდობს, რომ სწორედ ის არის ორი უსახლკარო ადამიანის მკვლელი. ესპანეთის პოლიციამ სკანდალური ბანკეტის ერთ-ერთი მონაწილე დააკავა. ის სასამართლოს წინაშე წარსდგება. საქმე რესტორნიდან მასობრივ კაპარვას ეხება. ბანკეტის მონაწილეებმა გადაწყვიტეს ვახშმის საფასური არ გადაეხადათ და მასობრივი გაქცევა მოაწყეს.
Инциденти цинакуираши, Испанияти чрдилоечи, калак Помпераши мохта. Састубро Карменис ресторанши баушис натлобастан дакавчиребит банкети шеукватес. Супра асос адамианзе гаишала. Банкетис моноцилеби этникури руминелеби ихнен. Ресторанис мепатронен могвианебит ганацхада, ром стубреби каргад эртободнен, секвалднен, шемдеки моулоднелат хвала эрдроулат, эрцучи гакра. Ресторанис мепатрони амбопс, ром сгауси рамма сакамди арасодес гадахтения, да стубребис гаксевит 2000 евро изарала. Могвианебит гамжгонда, ром аналогиури шемдхова мцирехнит адре эртерц хва испанур ресторанши смохта. Машин ресторанши кортлши мхопи стумреби гаипарнен. Машин орас макапарулма стумарма ресторани 12000 евро тиазарала. Полицияши тулиан, ром эс ори шемдхова эртманеттан арис дакавширебули. Адгилобриви медиис информациит дакавебули стумари баушвис натлия. Профил сапер муртом цуртнел с Барри Беннелс баушоб за сексуалури заладо без рва эпизодчи брали ца уганес. Барри Беннелли адре укве и гога самартлебули педопилиистуис. Самоз да самислис мцуртнел с бралдеба, отхмоциян слепши ор арас рулфулан пег муртелтан каушерис гамо ца уганес. Барри Беннелли атасхра сотхмос отхмос датиян слепши крио Александрас чабукта гулдис мцуртнели его. Беннелли Сток Сити сада Манчестер Сити шиц мушаобда. Арасултлован бит цинда агдек чаденили сексуалури хасиятис заладо биз бралдебит и схвада схвадрос самджер иго гасамартлебули. Амадган орджер дид британечи, эртхел шеертебул штатевши. Атасхраз отхмузда турамет целс, бедл схраслияни патим робами усаджес, экси арас шултлованис цина агдек чаденили данаша улистуис. Ори атас тхутмет целс из торметит твит да апатимрес, торметис лиз баушвис цина агдек кархнили кмедебевис гамо. Сасамахтлос мир Барри Беннелс сафехмурто сакмияноба самудаму даксакрцалули. Шаршан ноемберши рамденими хопилма пехмуртелма британул баушта пехмурчи педопилис партод гавцелебул пактебзе илапарака. Хопили пехмуртелебис ганцхадеба британечи хвалазе масштабури скандалис гамомцови мизази гахта. Шаршан 16 ноемберс Берис да Шеффилд Юнайтедис хопилма пехмуртелма 43-лис Энди Вудвардма агиара, ром баушобаши гунчи мцуртнелис мхридан мудмив сексуалур заладобас ганицдида. Вудвардма агиара, ром мцуртнели мас 4-лис ганмавлобаши аупатигуребда. Ами шемдек аналогиури ганцхадебеби рамдениме сва пехмуртелмас гаагета. 44-лис Стив Уолтерсма агиара, ром крио Александрас баушта гунчи тамашисас Барри Беннелли мазе гамудмебит заладобда. Мсгауси ганцхадеба гаагета Манчестер Ситис хопилма пехмуртелма Дэвид Вайтманс. Ам дроистуис хопили пехмуртелебис ганцхадебебис сапуцволзе Скотланд Ярди гамоциебас 4 саграфоши атарепс. Шейяра Гебули Адамиане Биробле Бице Кимеба Дикмен Гадац Муле Бикабул Шисаб Хедро Хоспитал Здаес Хнентаус. Канцха Деба Сауране Тистау Дацу Са Министру Авцелепс. Таудасхвазе пасухис гэблоба даджгупеба исламурма сахалмципо майго. Самхедро хоспиталис танамшомелба Сардар Даудма BBC-стан интервьюши даадастура, ром шенобис мтавар шесасхолтан апеткебис хма гаисма, рис мерец срола даицхо. Цинасари монацемебит ариан дагупулебиц, тумца мати рисхи уцнобия. Хоспитали Кабулчи шеертебули штатебис салчос сияхловес арис гантавсебули, да из 4 пациентзия гатулили. Момхтарис гамо ганцхадеба гаагета ауганетис президентма Ашраф Ганимац. Ман тавдасхмас ყველანაირი ადამიანური ფასეულობების უგულველყოფა უწოდა. Небесмири религии წარმომადგენლებისთვის საავადმყოფო ხელშეუხებელი ადგილია. Საავადმყოფოზე თავდასხმა მთელ ავღანეთზე თავდასხმა. Ამ ადამიანებს არანაირი ადამიანური ღირებულებები არ გააჩნიათ.
ცნობილი გახდა, რომ სამხედრო ჰოსპიტალის ტერიტორიაზე ავტომატებით და ხელყუმბარებით შეიარაღებული პირები შეიჭრნენ. მათ შენობის მესამე და მეოთხე სართულებზე დაიკავეს პოზიციები. ავღანეთის თავდაცვის სამინისტროს წარმომადგენლის თქმით, დაუდგენელი რაოდენობის თავდამსხმელი კვლავ შენობაში რჩება. ჯანდაცვის სამინისტროს წარმომადგენელთა განცხადებით კი, თავდასხმის შედეგად არანაკლებ 54 ადამიანი დაიჭრა.